Hi guys, მე მაქვს თქვენთვის ერთი ჩელენჯი. ანუ მოკლედ მე ის რა ქვია, ვაკეთებ ესეთ ჩელენჯს. დამიწერეთ თქვენი username-ები და ანუ ამ tower-ში უნდა შეგეჯიბროთ, ვისაც გინდათ რომ შეგეჯიბროთ, რა თქმა უნდა კომენტარი უნდა დამიწეროთ თქვენი username-ები. მე ანუ ნახავ მაგ კომენტარებს, რა თქმა უნდა და მერე ანუ ეგრევე ის რა ქვია, ანუ ვპოულობთ და თან თქვენი სკინიც ჩამიგდეთ, იმიტომ რომ მე ხომ არ ვიცი თქვენი სკინი. ჩემ username-ი აქ არის მონიშნული. აღარც მახსოვს ჩემი იუზი. მოკლედ ხო რა და ანუ ხო ასევე ვინც არ იცით ეს ტავერი, ეხლა გავივლი და გაჩვენებთ რეებიც არის და ლაბირინთი ვინც არ იცით, ეხლა გაჩვენებთ. მივდივარ უკვე მაგ ტავერ რაღა იყო ლაბირინთთან. და მე ჩავარდი. ხო მაგ აუ ამ რა გაწალა გული. მოკლედ ე კაი ესე ახ შენი არა მადლობთ არ მინდა რომ ჩავარდე. ანუ ეს არის ლაბირინთი ეს შედიხარ აქეთ აქეთ. ანუ აქეთ მერე ესე გადიხარ. ოუჩ. მერე აქ ეს და ანუ მიხვალ იმას. და ხო, წესებიც აქვს, უნდა დამილაიქოთ ხუთი, არა, ექვსი ვიდეო რაღა, ანუ ექვსი ვიდეო გამომიწეროთ, რა თქმა უნდა, მერე მაგ გამომწერებს ვნახავ, რა თქმა უნდა. და ანუ თან ვინც ერთი ტავერი ეხლა გაიგებთ როგორი არის. თუ გაქვთ სურვილი რომ შემეჯიბროთ, ანუ დამიწერეთ კომენტარში თქვენი username-ი. წესები უკვე გვიმეორე. უკვე ვთქვი წესები. ანუ უბრალოდ მთავარი წესი არის რომ დამაფოლოვოთ, რადგან 50 ლაიქზე თუ ვარ, მერე ავალ უბრალოდ მერე გავალ ლაივებში და სტრიმებზე. მოკლედ ეს არის სულ. კარგად.